სახლი დაინგრა სიძველის ფონზე. მქონდა განაცხადი შეტანილი გამგეობაში, მაგრამ რეაგირება არანაირი. თბილისიდანაც იყვნენ ჩამოსულები, მაგრამ ზუგდიდიდან ვინც მოყვებოდა, იმანთქვა, რომ წელს არაუშავდა სახლზე, გაისად პროგრამაში ჩავქსვავდნენ და მითხრეს, რომ 500 ლარს მომცემდნენ, მაგრამ 500 ლარი არ ავიღე. ვინაიდან გაისად იქნება და თქვან, რომ ხო დაგეხმარეთ და რისი რემონტი და რაღაცა. ვართ ისე 11 სული და შეფარებული ვართ მეორე სახლს. ისიც უარებს მდგომარეობაშია, უკეთეში არა და დღეს დაენგრათ სახლი და ჩვენ გავუწევთ 1000 ლარის ფარგლებში. ეს არის მაქსიმალური თანხა და დავეხმარებით ამ თანხას გადავცემ და კიდევ დამატებით, რომ არის მრავალშვილიანი ოჯახი და სანამ ეს პრობლემა საბოლოოდ მისი აი საყოფაცხოვრ პრობლემების პირობების მოგვარება სანამ არ მოხდება, კიდევ დამატებით 100 ლარის ფარგლებში უქირავებთ ბინას.